ყვითელი ფეხსაცმელი. ერთ მზიან დილას ანკამ ბედნიერმა გაიხვიძა. ჩაიცვა თავისი ყვითელი კაბა. ფეხში შუამა გამოიკვინა ეზო და ტყისკენ გაეშურა. ტყეში სეირნობა ყველაზე მეტად უყვარდა. იქ ჩიტები ჯიკჯიკებდნენ, ბალახები რბილად ჭრიალებდნენ და ჰაერი სუფთა იყო, როგორც სახელი ზღაპარი. ტყეში ანკა უცბად რაღაცას გადააწყდა. ბუჩქებთან მიწაზე ეკდა პატარა ფეხსაცმელი. ისეთი პატარა იყო, თუჯი რასაც კიბენ მოერგებოდა. ფეხსაცმელს ოქროსფერი ღილები ჰქონდა და ხავერდის ძირი თითქოს ჯადოსნური ყოფილიყოს. ანკა გაოცდა. ვაიმე, ვისი შეიძლება იყოს? გადაწყვიტა ეპოვა პატრონი და ტყეში გზას გაუდგა. დიდი ხნის სიარულის შემდეგ ანკა ბალახზე ჩამოჯდა. მოულოდნელად ბუჩქები შეირხა. ნელა გამოჩნდა პაწაწინა ჯუჯა. საფეხზე ის ფეხსაცმელი ეცვა, მეორეზე კი მწვანე ყავხავსი ჰქონდა შემოხვეული. ჯუჯამ ანკას გაკურებულმა შეხედა. ანკამ გააღიმა და ფეხსაცმელი გაუწოდა. ჯუჯამ გაიღიმა. ეს ჩემია. ახალმა ჯიბიდან ამოიღო პატარა ჯადოსნური ჯოხი და ანკასკენ მოიქნია. ეს გოგო უდაბ ჯაფთელი და ბედნიერი იყოს. თქვა მან. ჯოხიდან ცისფერი მტვერი გამოფრინდა ჰაერში და ანკას თავზე ჩამოეყარა. ანკა თვალის თანხმობაში უკვე თავის საწოლში იყო. დილით ბალიშთან პატარა წერილი იპოვა და კითხვა შეუდგა. ყურადღება დიდი ჯილდოა ადამიანის თვისებებში. მადლიერი ვარ რომ დამეხმარე. ანკამ ჩაიღიმა. ის დღე მშვიდად დაიწყო და მას მერე ყოველთვის იცოდა. პატარა რამეც კი მნიშვნელოვანია, როცა გული დაკეთებ. მოგეწონათ პატარებო ზღაპარი? თქვენ როგორ მოიქცევდით ანკას ადგილას, მოძებნიდით ფეხსაცმლის პატრონს? ტკბილი ძილი ჩემო პატარებო.